მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რა პერსპექტივა გაქვთ მის ხელში? რას უნდა ელოდოთ მისგან? ნახოთ, აბა თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი კარტი, რომელსაც აქვს თავისი მნიშვნელობაც და ამავე დროს ითავსებს ტაროს მნიშვნელობასაც. პერსპექტივა მის ხელში, რას უნდა ელოდოთ მისგან? პერსპექტივა მისგან? ნახოთ, რას უნდა ელოდოთ მისგან? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს კონკრეტული პიროვნება, უფრო საუბარი მაქვს პირად ურთიერთობაზე. ვისაც აინტერესებს კონკრეტული პიროვნება, როგორ მოიქცევა, რა ნაბიჯებს გადადგამს იმისათვის, რომ თქვენ იყოთ ერთად. რას უნდა ელოდოთ მისგან? ნახოთ, აბა რას უნდა ელოდოთ მისგან? ჯერ პირველად შევეკითხოთ, მოდით, როგორ ხედავთ თქვენ ორს? როგორ ხედავთ? აქ ჩანს ურთიერთობა, კარგი ურთიერთობა, რომელიღაცა იჭერს, რომ არ გაგექცეთ ეს, გესმით, რომ არ გაგექცეთ ეს პიროვნება. შეიძლება ის გიჭერთ თქვენ, ან პირიქით თქვენ იჭერთ მას, რაღაცა საშუალებებით, რაღაც დიპლომატიურად, რაღაცა ეშმაკობებით, რაღაცა არის ყოველ შემთხვევაში. რომელიღაცისგან არ არის ისეთი ერთგულება, რაც საჭიროა შეყვარებული წყვილისთვის. მოდით ახლა შევეკითხოთ, თქვენ როგორი გრძნობები გაქვთ მის მიმართ, თქვენი ფიქრები, თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ინტერესი და მისი ფიქრები, მისი ჩანაფიქრი და მისი ინტერესი. ნახოთ. და ასე ამოვიცნობთ, რომელს უფრო გიჭირთ ამ ურთიერთობაში. შეკითხვა. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ორნი. ნახოთ, აბა გვერდით როგორი არკანი ამოვა. თქვენ ორნი და ამოვიდა აქ შვიდიანის ხმლები. თქვენ რაღაც გიჭირთ ამ ურთიერთობაში, იცით, შიშები გაქვთ. შიშები გაქვთ მისი დაკარგვის. მაგრამ ნახოთ, აბა თქვენი გრძნობა მის მიმართ. თქვენი გრძნობა მის მიმართ. თქვენ გაქვთ ისეთი გრძნობა მის მიმართ, რომ აი რა ვიცი, ჩუმად ალბათ იტირებდით კიდევაც, შეიძლება ტირიხართ კიდევაც. ძალიან განიცდით რაღაცას. არ არის ეს ურთიერთობა იმ დონეზე, რომ თქვენ აი ბედნიერად იგრძნოთ თავი, იცით. რაღაცა არის საჭირო სრულყოფილი ბედნიერებისთვის, თქვენთვის. მოდით ნახოთ, რა არის საჭირო. რა არის საჭირო? სტაბილურობა. იცით რა არის თქვენს ურთიერთობაზე? რაღაც ცუდად უარყოფითად აისახება ფინანსური მდგომარეობა. შეიძლება მისი ინტერესია? მისი ინტერესია ფინანსური ინტერესი? აბა ნახოთ. ეხლა ვნახოთ მისი გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენ ამოხვედით. თქვენ ამოხვედით შავთმიანი ქალბატონი, ქორწინებაში ნამყოფი და მისი გრძნობები. ნახეთ, მისი გრძნობები არის თქვენს მიმართ. მოსწონს ეს ურთიერთობა. ის კარგად გრძნობს ამ ურთიერთობაში თავს ნამდვილად. მისი ინტერესი ვნახოთ. მისი ინტერესი. მისი გრძნობები ჩანს აქ. ინტერესი რა, თქვენთან მოსწონს მას ყოფნა და გრძნობებიც აქვს. აი თქვენ რომ გახვიდეთ მისგან, ხო? ალბათ ატეხავს ერთ ამბავს. არ მოგცემთ საშუალებას, რომ გახვიდეთ. თქვენ რაღაცას ითმენთ. ბევრს ითმენთ. მას არეუბნებით ამას. და ეს იცოდეთ, მიგიყვანთ ძალიან ცუდ მდგომარეობამდე.
მას უნდა უთხრათ, უნდა დაელაპარაკოთ თქვენ რას გრძნობთ, თქვენ რა არ მოგწონთ ამ სიტუაციაში, თქვენ რა არ მოგწონთ ამ ურთიერთობაში, უნდა უთხრათ ამ ადამიანს. იქნებდა აწესრიგებს ამ პრობლემას და მერე უფრო ბედნიერი არ იქნებით. ნახოთ პერსპექტივა ამ ურთიერთობის გაგრძელების. ნახეთ შვიდიანის გული ამოდის, შვიდიანის თასები. ეს ტაროში არის უფრო ოცნება, უფრო ფიქრი. ფიქრი უკეთესი ბედნიერი დღეებისთვის. მაგრამ აბა ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა, რომ იქნება აი ეს უკეთესი ბედნიერი დღეები, აი ამ წყვილისთვის. უკეთესი ბედნიერი დღეები იქნება. პერსპექტივა არის, რომ იქნება. აქ ამოვიდა სამიანის გულები. სამიანის გულები უკვე გეცოდინებათ თქვენ ალბათ, რასაც ნიშნავს. ეს არის სულის ზეიმი. სამი თასი, სამიანის თასი, ტაროში ესეა. თასების სამიანი. ეს არის სულის ზეიმი. თქვენ გაგახარებთ აი ეს ურთიერთობა, როგორიც იქნება მომავალში. დაოჯახების პერსპექტივა. ნახოთ დაოჯახების პერსპექტივა. აქ ამოვიდა ხუთიანის მონეტები. ხუთიანის მონეტები, ეს არის რაღაც ახლობლების უფრო რაღაცა ის სამეგობრო სიტუაცია, საუბარი. და თვითონ პიროვნება წამოვიდა. შავთმიანი პიროვნება, შავთმიანი მამაკაცი თავისი გრძნობებით. და ნახეთ, იცით რა არის ამ ურთიერთობაში, ამ პიროვნებას დაძაბულია მოკლედ ეს პიროვნება ამ ურთიერთობაში, არ უნდა თქვენი დაკარგვა. თქვენ თქვენებურად ხართ დაძაბული, ის თავისებურად, იმას თქვენი დაკარგვა არ უნდა. თქვენ კი ცოტა არ იყოს ფიქრობთ ურთიერთობიდან გასვლაზე. რაღაც აი ესეა. მე მგონი ჯობს, რომ გულახდილად ესაუბროთ სიტუაცია, სადაც სიტუაცია, სადაც დიალოგი გადაწყვეტ თქვენს ბედს. მოდით ნახოთ, რა შედეგს გამოიღებს დიალოგი, გულახდილი დიალოგი. აი თქვენს რომ დაუსვათ, მაგალითად თქვენს რომ დაუსვათ თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებას, კონკრეტულ პიროვნებას, რომ აი ეს არ მომწონს შენში. და მოდი შეცვალე რა, აი ეს თვისებები, ან რაც არის, შეიცვალე. იმიტომ რომ ესენი მე არ მომწონს. თუ შენ ამებს შეცვლი და თუ შენ ისეთი გახდები, როგორც მე მინდა, მაშინ ჩვენ ვიქნებით ერთად სულ. მაგრამ შენ აი ასეთი ჩემთვის ხარ მიუღებელი. მაგრამ რა ხდება, იცით, რომ ეს რო უთხრათ, რომ მიუღებელი ხართ, რომ მიუღებელია თქვენთვის, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ არა გაქვთ ის გრძნობა, რაც საჭიროა ნამდვილი სიყვარულისთვის. როცა წყვილს ერთმანეთი გულწრფელად უყვართ, მაშინ იქ ყველაფერი მისაღებია, ხომ გესმით? მაშინ ადვილად აღარ გამოეკიდებიან ასეთ რაღაც წვრილმან რაღაც საკითხებს. აი ამაზედაც დაფიქრდით, თქვენი გრძნობა რა დონეზეა კონკრეტული პიროვნების მიმართ? ნამდვილად გიყვართ, ნამდვილად გინდათ ის პიროვნება? მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ თქვენ თავს, შეგეკითხებით მე. თქვენი გრძნობა როგორ ხედავს თქვენს გრძნობას ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ? ორიანის კვერთხები, ეს არის სიტუაცია, სადაც უფრო მატერიალური ინტერესია. ეს არის მოკლებული, ცოტა იყოს გრძნობებს. აქ არის ნაკლები სიყვარული და უფრო მეტი ინტერესი მატერიალური საკითხების მიმართ. ეხლა მაინტერესებს ასეთი შეკითხვა. მისი ნაბიჯები იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გასვლას დააპირებთ ამ ურთიერთობიდან, მისი ნაბიჯი რას მოიმოქმედებს ეს პიროვნება იმ შემთხვევაში, თუ თქვენ დააპირებთ ამ ურთიერთობიდან გასვლას? შვიდიანის კვერთხები. იქნება კონფლიქტი.
ეს ადამიანი ამ შემთხვევაში მოგთხოვთ თქვენ პასუხს. თუ რა გინდათ, ისე რომ ადრე თუ გვიან, ყველა ვარიანტში მოგიწევთ თქვენ საუბარი აი ამ საკითხზე. თუ თქვენ გახვალთ მისი ცხოვრებიდან ისე რომ მას არ აუხსნით, მაშინ იცით რა არის, ამ პიროვნებას ჩააყენებთ რაღაც გაურკვეველ მდგომარეობაში და ცოტა უხერხული არ მსახურებს ეს პიროვნება ასეთ მდგომარეობაში მიტოვებას. უნდა აუხსნათ ყველაფერი. მოდით ვნახოთ, როგორ მოსწონს სამყაროს თქვენი აი ეს ურთიერთობა, რამდენად არის მისაღები, ხო? ნახოთ. რამდენად არის მისაღები სამყაროსთვის ეს თქვენი ურთიერთობა. რამდენად არის თქვენთვის მისაღები ეს თქვენი ურთიერთობა. სამყაროსთვის. აი ეს უნდა ამოვიყო. აი ეს. რამდენად არის მისაღები? აქ ამოდის ყვავების ქალი. ყვავების ქალი. აი ზემეც არ მოსწონს იცით ეს ურთიერთობა. თითქოს მოდი აბავშვე ვეკითხოთ, ეს ურთიერთობა მართლა არ მოსწონს სამყაროს. ეს არის ერთგვარი გამოცდა თქვენი და მისიც. Ну, რაღაცა დაგანახათ თქვენ ამ ურთიერთობამ. Да, ნახოთ, ახლა შევეკითხოთ. თქვენი მომავალი ალბათ გაინტერესებთ ამ აი ამ ურთიერთობის მერე თუ თქვათ დასრულდა ეს ურთიერთობა. თქვენი მომავალი. ცით თქვენი კარიერა გამოცდა, როგორც ეთყობა, მე ისე ვფიქრობ, რომ თქვენთვის პრიორიტეტული არის უფრო ფინანსები, საქმიანობა, კარიერა, ახალი სამსახური. თქვენ უფრო მეც ფინანსებზე ფიქრობთ, ვიდრე თქვენს პარტნიორზე. უფრო პრიორიტეტულად თუ დააყენებთ საკითხს, ხო? და გაქვთ კიდევაც დაყენებული, პრიორიტეტული თქვენთვის არის ფინანსები. აი ნახეთ, ფინანსები და ფინანსები. რვიანის კვერთხები. ამოვიდა რვიანის კვერთხები. ელოდეთ ფინანსური მიმართულებით დიდ წარმატებას. რაღაც ეს იქნება ისეთი მოვარდნა, რაღაც აი ესეთი რომ არ ელით. მოვარდნა ბედნიერების. Ну თქვენთვის ეს არის ბედნიერება, ფინანსური წარმატება, ეს არის თქვენთვის ბედნიერება. დიდი ბედნიერება. დიდი კმაყოფილება ჩანს თქვენი. და თქვენს პირად ურთიერთობას მინდა გითხრათ, რომ თქვენი ნებით ასრულებთ, დამთავრებთ. თქვენი სურვილია ეს. თქვენ გინდათ გასვლა ამ ურთიერთობიდან, თითქოს მობეზრებას აქვს ადგილი. ნახოთ, აბა როგორ იმსახურებს, რამდენად იმსახურებს ჩაფიქრებული პიროვნება თქვენგან აი ასეთ მოქცევას. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ტარო. როგორ ხედავს კარტი, რამდენად სამართლიანია თქვენი მოქცევა ჩაფიქრებული პიროვნების მიმართ. აი ასე ურთიერთობის დასრულებას თან დაკავშირებით ნახოთ აბა. სამიანის კვერთხები. Ну, თქვენ სხვა მიმართულებით მიდიხართ. სხვა მიმართულებით მიდიხართ, ეს უკვე აშკარაა. სხვა გეგმები გაქვთ, სხვა იდეები გაქვთ, სხვა მიზნები გაქვთ. აი. სხვა გეგმები გაქვთ, სხვა მიზნები გაქვთ და სხვა ჩანაფიქრი. და გიმართლეთ კიდევაც აი ამ ჩანაფიქრში. თქვენი გზა ფინანსური ბევრად უფრო ბედნიერების მომტანია თქვენთვის, ვიდრე პირადი ურთიერთობა, რომელიც ჰქონდათ კონკრეტულ პიროვნებასთან. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ინფორმაცია, ჩვენი დღევანდელი გაშლა. ასე თემაზე, რამდენად პერსპექტიულია, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? აი ესე იყო, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? მოიწონეთ ვიდეო ქვემოთ და ლაიქეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ასეთი გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციით ხართ შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. რა იცით, რა დროს გამოგადგებათ ეს ინფორმაცია, ხო?
რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენსავე დასმულ თემებზე. რა თემაზედაც გინდათ საუბარი, რა თემაზედაც გინდათ რომ მიიღოთ ინფორმაცია. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ბედნიერი დღეები გქონოდეთ მომავალში და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრამდე.